გამარჯობა, მე ვარ სალომე უგულავა, ჟურნალისტიკაში მუშაობ. ბაკალავრიატის მეორე კურსის დასრულების შემდეგ თითქმის 9 წელია დავიწყე ბეჭდურ პლატფორმაზე, შემდეგ გავაგრძელეთ სატელევიზიო პლატფორმაზე და ამჟამად მუშაობ ციფრული და ონლაინ მედიის მიმართულებით. გახლავართ ტაბულას მთავარი რედაქტორი. ვისწავლეთ ჩემი ოცნების უნივერსიტეტში, კოლუმბიის უნივერსიტეტში საგამოძიებო ჟურნალისტიკის პროგრამაზე, ამერიკელი ხალხის დაფინანსებით და დახმარებით, რის გამოც ძალიან მადლიერი ვარ. ჩემს მთავარ მიღწევად მიმაჩნია ის, რომ ვაკეთებ იმას, რაც მანიჭებს სიამოვნებას და არ მუშაობ მხოლოდ ანაზღაურებისთვის. ჩემთვის სამუშაო არ არის უბრალოდ მოვალეობა და ყოველდღიურად ფიქრობ, რომ მზრდის პროფესიულად. ამჟამად ვასწავლე საქართველოს უნივერსიტეტში და ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი საქმიანობა. მე ძალიან ბევრს ვსწავლობ ამ პროცესისგან, ბევრს ვსწავლობ სტუდენტებისგან და დიდი იმედი მაქვს, რომ ისინიც ბევრს იღებენ ჩემგან.